Peki bir çağın türesi kurçan sen. Ali nasıl ya? Türlü diyor. Nasıl öyle giremez hanım bize yani. Bakın. Üzerine siz bu çam yapar ya. Üzerine siz de masul yapar. Şansı kalıba siz koydun. Hadi. Es albat şoridan mohta es paru ver gakhilda. Albat. Yok diski gakhilda ya. Mesih Kuzin, Borisam kilometres taşı öğrendi. Bu bir öğrendi. Bu mahkos hızlıyız. Dayıkeden kaçırdı. Öyle de ama şimdi bu dayıcı o bu ertat sula. Böyle bitti Andros Mokta izlediği sürece. Thank you.
kada gidiyor. Bak. Sanam akışacak gibi bir gayim artık. Sürüle bir de stajabı lobo. İlk vinci kovukan muhasuro. Mankanız materyale bada gayikçe. Atılgo sapsı mankanep. İş ukanım kareze, ra mankanep içi kovara. İngatı muhasren de gayikçe. Vinc gazren da saçha saçha şey yaparın tabi kadarçın. İnsanlar da her şeyin çünkü kalkıp bir takılık zazı bir de bir. Dayatıyan kamas. Dayımaz gavuksun sesli. Çamuk arız es bice bir. Şişveli hele bit, avtomate bit. Avtomate biz hondakı bit tabi bir de uçutkız. Davat, bu ne peri? Zer saparından, dört yaparından da. Da şey yukarı, hakikaten bir kurut adlı kazı kadar çıma. Bir gün ağaçı bir yarış, bastan etmiş. Eğer am musaklıyorum, kamu iden ramış, tak, in kavga tekrar başlayın. Aşağıda bulhas, am dinariden kreptede saklı şimdi kal. Zaman kal bir kafsi, zaman kal bir kaf. Zemo sokuyda, bu kadar kamu iden, bu kadar kavga, hafif dinariye giden de. Datma onda. Daha çok halim diyorsa da. Madlo bagada gitmedi. Ay sakat konus. Ertiyan ubi satmış mı zorlaş? Ben girebilirim. Daha çok hisseler tutuyor. Ben zaten obyekt Ახლა ჯავახეთმა რომ მოგთხოვოს ავტონომია ფლატკუ ის ცხოვოს სომხებიდან უნდა მივჭე ეს რეფერენდუმი ჩავატაროთ ერთი რამდენი ხალხი ხმას მივჭერთ იმას რომ ავტონომია არ ჭირი ამდენი მინისტრი ათმინდა ერთი კაცი ხალხი ხელმძღვანელი ჩვენ რუსეთმა რომ გაგვანთავისუფლა შეულერთი იყო გუბერნია ქუთაისში მემორჩილებოდი იმას ხო 21-ში ამისთვის მოგწეს და ამიტომ ამ ხალხსა მაგალითად შეცხომაშვილი შეყო მე პირადად მე ამ სოფელში მე ვატარებ რეფერენდუმ 70% ილი ხმას მიწევს რომ არის ეს აი მადლობელი ვარ საღი აზრისთვის მე რა მადლობელი ვარ აი აი ქართველების სისხლოსეული ქართველებისთვის რომლებიც დღეს სწორად მსჯელობენ და ზუსტად თქვენისთანა ქართველების თქვენისთანა აჭარლების თქვენისთანა სისხლოსეული კაცების შედეგია რომ ვარდების რევოლუცია მაგარის გაიმარჯვა და ის 13 წლიან როგორც ასი როგორც ჩვენთან ეს
ვარ ყოფილთა და მუხტი ხალხისათვის არასწორი მიმართულების ძიცელი ეს დიქტატი დიქტატურა დაემხო გუშინწინა დამთავრდა ჩვენ კი ერთიანად ერთ საქართველოში ცხოვრობ დღეს ეს დოლოგანია ხო დოლოგანია ეს დოლოგანია ახალციხეში ჩვენ ეს დოლოგანია ასპინძა ჩვენი აი წანისი თუ რუსთაველი თბილისის ჩვენი ერთია ერთია ჩემი სოფელი ჩემი სოფელია რიგეთი ჩემი რიგეთია რუსთაველი თბილისი კი არის ჩემი რიგეთია წანისი ჩემი რიგეთია მთლიანად მთელი საქართველოს გულია აქედან არ არსებობს რაიონი საქართველოში სადაც აჭარიდან ჩასახლებული ხალხი არ ჩვენებინდა იმ ხალხმა მიიღეს როგორც ძმები როგორც ახლობლები, როგორც ოჯახიდან განაყოფი ხალხი და ისეთ თბილისს ისე გამბირა ცხოვრება და იმ დროს როცა ჩვენ ჩოლოქში ჩავსვით ჯავახეთზე ბევრი ლაშქრი შეიძლება ჩოლოქში რომ ჩვენ ჩავყარეთ შეუდარებელი კილომეტრის რასობით ავტონომია არ მინდა ჩვენ არ საჭირო არ არის საქართველოს გამოიერი ჩვენ არ გვინდა ავტონომია არ გვინდა ჩვენ რომ დგება საქართველოს მაგ ლაპარაკობთ რომ დგება საქართველოს ხან შეუერთდეთ რუსეთს. რუსეთს. არ სის ხელშეკრულებამ. ხან შეუერთდეთ, ეს იყო ჩვენი ხელშეკრულების აზრი, ძირითადად, სტარი აზრი. ხან შეუერთდეთ რუსეთს. ესეთი პოზიცია, ესეთი პროპაგანდა შეწეოდა ეს ხელშეკრულება, ის ხელშეკრულება, რომელიც ჩვენ დავაცილეთ. სამუდამოდ გავაცილეთ და მსგავსი არაქართველი, მსგავსი სახელმწიფოს მოღალატე ჩვენ აჭარის ავტონომიურ რეგიონში ამ კუთხეში ვეღარ მოხდება ხელმწიფოს. ყოველთვის ვიშველა ბატონო ახლა გინდა წვევდეს და გინდა არ არის ახლა მე სული არ ვარ ეს პრეზიდენტი ბატონი პრეზიდენტი ერთ წუთიკი მიმიღებდეს რომ მე უთხრა ჩემი 61 წლის კაცი მე რასვამობი წი არ გვეკუთვის ავტონომია არ გვეკუთვის არ გვეკუთვის ჩვენ ეს რომ მეშალოს და კახეთზე დიდი ვარ აი სწორად ჩვენი პრეზიდენტი ამას არ იგიშინ თქვენ ზეთის აგებულია ზეთებში მაგრამ ერთიანი საქართველო ის არის რომ ჩვენ ზედმეტი ბარიერები არ ჭირდება და ეს ჩვენ უნდა დავაგებ და პრეზიდენტი ამაში პრეზიდენტი არ ვეგავი მაგაში პრეზიდენტი ამ მომენტში მომენტი არ უნდა იმას რა უნდა იცი შემოკარგო ჩვენ მოგჩეს იმით რომ მუსლიმანს არ წუნება ვიხარ რეგიონში არ არის ახლა ნახვარი 70% ქრისტიანი ვარ არ ეს არაა საჭირო ამდენი მინისტრი ამდენი ისი ადრეაფე ვიხავთ ქუთაის გუბერნიაში რატო ვიხავთ ადრეც არაა საჭირო მან ვაი საჭირო არა იმიტომ რომ მეტ იმას გვინის ეს მასიგეთ ზედმეტ ვარიანტი ზედმეტ გვინის ზედმეტი რა მაგახეთზე დიდი ვარ ჩვენ ჯავახეთზე დიდი ვარ ჩვენ გადაგებულია კანონში და კონსტიტუციაში კონსტიტუციის კონსტიტუციის პრეზიდენტი შეუძლია შეუძლია ამოშალოს ის კონსტიტუცია შეიძლება იმიტომ რომ ყველაფერი ახალების ხალხში არ შეიძლება ეხლა აფხაზეთის სამთავროს მოსაგუარებელი მაშინ ახლა აღიღოთ ეს ვერ აღარ შესაძლებელი არ არ ვარ